მეცხრეხის ინფორმაციით წოხალ საგანგებო რეჟიმში მუშაობდა გორის სამხედრო ჰოსპიტალი. ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ხიტლაძე დღეს ამ ინფორმაციის გადამოწმებას ადრილზე ცდილობს, ახლა ეს პირდაპირ ეთერში გვერდება. Პირდაპირ ეთერში გორი ნოდარ ხიტლაძე, ნოდარ მოგესალმებით, გისმენთ. Რამე ოფიციალური კომენტარი ხომ არ გაუკეთებიათ ჰოსპიტალის თანამშრომლებს ამ დროისთვის? გორის სამხედრო ჰოსპიტალში განგაშიც უხელღამით გამოცხადა და მთელი მედპერსონალი საგანგებო ვითარებაში მუშაობს. როგორც ხსენდება ინფორმაცია, ექიმები იმ სამხედრო პირების მისაღებად ემზადებიან, რომელიც დაღესტნის საზღვართან მიმდინარე დევნის ოპერაციისა შესაძლოა დაშავდნენ. სამხედრო ჰოსპიტალის ხელმძღვანელობა ამ დროისათვის რაიმე ოფიციალურ კომენტარს არ აკეთებს და არც ჰოსპიტალის მიმდებარე ტერიტორიაზე არ შეინიშნება სხვა რეგიონების სამედიცინო დახმარების მანქანების გადაადგილება. ერთადერთი რაც შეიძლება ჯერჯერობით დარწმუნებით თითქოს, რომ სამხედრო ჰოსპიტალი მუშაობს საგანგებო ვითარებაში და ამ დროისათვის იქ განგაში არის გამოცხადებული. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნოდარ ხიტლაძე.